ქართულ მეცნიერებს მუდმივად აინტერესებდათ იმ უნიკალური უდიდესი ქრისტიანული სიწმინდეების თავმოყრა საქართველოში, რომელმაც ფაქტიურად ჩვენი სამშობლო სავანე, ქრისტიანული სიწმინდეების სავანე დაქცია. რამ განაპირობა ჩვენს სამშობლოში ასეთი უდიდესი ქრისტიანული სიწმინდეების თავმოყრა? რა საკვირველია, ეს იყო პოლიტიკური და რელიგიური მოვლენების შედეგი. ჩვენ გავკადნირდებით და შევაჩერებთ იმ უამრავ უდიდეს ქრისტიანულ სიწმინდეებიდან ერთ-ერთზე ღვთისმშობლის, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის უწმინდეს სამოსელზე და ამისთვის ღვთისმშობელს შენდობას ვთხოვთ. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი კაცთა მოდგმის გადაარჩენისათვის გამოირჩა. საუკუნეების საუკუნეებს მისდევდა, იცვლებოდა ტერიტორიები, ქვეყნები, სახელწოდებები ქვეყნების, მაგრამ ყოვლადწმინდა ქალწულის მხსნელის რწმენა ურყევი დარჩა. შევეცადეთ თავი მოგვეყარა იმ ისტორიული მოვლენებისათვის, რომლებიც საქართველოს ხელნაწერთა ინსტიტუტის, საქართველოს საისტორიო არქივის, ქუთაისის სახელმწიფო მუზეუმისა და ქუთაისის სახელმწიფო არქივის საცავებში, დადიანების სასახლეთა ისტორიულ არქიტექტურული მუზეუმის ფონდსაცავებში დაცულ უნიკალურ მასალას, ხელნაწერი წიგნების კოლექციის მინაწერებს, ხელნაწერებს, ფოლიანტებს, მნიშვნელოვან ნაშრომებს წერილობით, გადმოცემით, ფრესკულ, ეპიგრაფიკულ, უძველეს ნაქარგობის წარწერებს და სხვა სარწმუნო წყაროებს ეყრდნობა. ერთი შეხედვით თითქოს ყველაფერი დალაგდა: წყაროები, ისტორიული ქრონოლოგია, მაგრამ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხის კვლევის, როგორც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელის და მისი წმინდა სამოსელის დაფარული ისტორია და მისი ამოწურვა წარმოუდგენელია. მტკიცება იმისა, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სამოსელი, უდიდესი ქრისტიანული სიწმინდე, რომელიმე მონასტრის ან ტაძრის კუთვნილება მკრეხელობად მიგვაჩნია, თუმცა ვარაუდის მოსაზრების უფლება ნებისმიერ მკვლევარს აქვს. ჩვენს მიერ თავმოყრილ წყაროებში ზუსტად არ არის მითითებული პიროვნება, რომელმაც ჩამოაბრძანა სიწმინდეები, მისი თავდაპირველი სამყოფელი, როგორ და რომელი გზით. არსებობს უამრავი მოსაზრება, ზუსტი წყაროების ამეთყველება ისტორიოგრაფიას უჭირს. წყაროების ურთიერთშეჯერება კი დასტურია იმისა, რომ სამეგრელოს მთავარმა ლევან მეორე დადიანმა იმ დროისათვის უდიდეს დიპლომატს, საეკლესიო მოღვაწეს ნიკიფორე ჩოლოყაშვილ ირბახს დაავალა იმ საეკლესიო სადავო საკითხების მოგვარება, რომელიც სამეგრელოს, რომის კათოლიკურ ეკლესიასა და საბერძნეთის მართლმადიდებელ ეკლესიას შორის იყო. რომის კათოლიკური ეკლესიის მიზანი იყო ქრისტიანული სიწმინდეების თავმოყრა და მართლმადიდებლური ეკლესიის მიერთება. სამეგრელო მუდმივად მნიშვნელოვან როლს თამაშობდა ქართველი ერის ისტორიაში და ეს მისია ბრწყინვალედ შეასრულა მე-17 საუკუნეში სამეგრელოს მთავარმა ლევან მეორე დადიანმა ნიკიფორე ჩოლოყაშვილ-ირბახის გონივრული დიპლომატიური მისიით. მათი დამსახურებაა უდიდესი სიწმინდეების ფლობა, დიახ, კოცხერი, კორცხელი იერუსალიმის მეტოქი გახდა. მისი გამგებელი არქიმანდრიტი ნიკიფორე, რომელმაც სავარაუდოდ იერუსალიმიდან ჯვრის მონასტერი კონსტანტინოპოლის გავლით ჩამოაბრძანა სიწმინდე და აბრძანა ღვთისმშობლის მიძინების კოცხერის კორცხელი მონასტერში. მონასტრიდან გადაასვენებდნენ სხვადასხვა ეკლესია მონასტრებში. სიწმინდეების გადასვენება მთავრის დახვეწილი დიპლომატიური სვლა იყო.
ლევან მეორე დადიანის დიდი საეკლესიო პოლიტიკა ნიკიფორე ჩოლოყაშვილ ირბახთან ერთად ეკლესია მონასტრების მშენებლობას, აღდგენა განახლებას, მართლმადიდებლობის გამტკიცებასა და მასზე ზრუნვას, საზღვარგარეთ არსებული ქართული სასულიერო კერების გაძლიერებას ისახავდა მიზნად. მე-17 საუკუნის სამეგრელოს უძლიერესმა მთავარმა ლევან მეორე დადიანმა, როგორც მოგახსენეთ, ნიკიფორე ჩოლოყაშვილი რბახთან ჯვრის მამად წოდებული იერუსალიმის ქართველთა ჯვრის მონასტრის წინამძღვარი, კორცხელის ღვთისმშობლის მიძინების მონასტრის გამგებელი, ლევან მეორე დადიანთან ერთად კორცხელის მონასტერს უდიდესი მნიშვნელობა და პასუხისმგებლობა დააკისრა. მონასტრების ფრესკებზე გამოსახული მთავარი და მისი მეუღლე კორცხელის მონასტრით ხელში დასტურია ამისა, ლევან მეორე დადიანის სამეგრელოს მთავარი საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთ უძლიერეს საეკლესიო მოღვაწეა, რომელმაც უდიდესი წვლილი შეიტანა ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის და ზოგადად ქართული კულტურის შენარჩუნებასა და განვითარებაში. ცნობილია, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა თავისი ორი სამოსელი დატოვა ანდერძად, ღვთისმშობლის წმინდა სარტყელთან, ღვთისმშობლის კონსტანტინოპოლის ვლაქერნის ხატთან ერთად ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სამოსელი ჩანს. სამეგრელოში ღვთისმშობლის ვლაქერნის დადიანების სასახლის კარის ეკლესიაში ყოველწლიურად აღნიშნებოდა ვლაქერნობის დღესასწაული, რომელსაც ადასტურებს მე-19 საუკუნის ფოტოები და ხელნაწერები. მასალა დაცულია დადიანების ფოტოკოლექციაში და დადიანების ხელნაწერი წიგნებისა და ხელნაწერთა კოლექციაში. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხსენება უძველეს დროიდან, როგორც მართლმადიდებლური ეკლესიის დღესასწაული, მე-4 საუკუნეში დადგინდა. მოციქულთა სწორმა ელენემ ღვთისმშობლის სახელზე ტაძარი აღმართა. უფლის რწმენის გავრცელებასთან ერთად ღვთისმშობლის განდიდებაც დაიწყო. მის სადიდებლად მრავალი ლოცვა შეიქმნა. პირველი ტაძარი ქალაქ ლიდიაში აიგო 1 საუკუნეში, მეორე საუკუნეში ალექსანდრიაში. 1 საუკუნეში აწყურში ღვთისმშობლის ტაძარში ანდრია პირველწოდებულმა ღვთისმშობლის ხელთუქმნელი ხატი დააბრძანა. შესაძლებელია წმინდა სამოსელიც. თაობიდან თაობას, საუკუნებიდან საუკუნებს, როგორც სიწმინდე ღვთისმოსაობით გადაეცემოდა ყოვლადწმინდა დედის შესამოსელის ნაწილები, ღვთისმშობლის განდიდება წმინდა ეკლესიამ უამრავი დღესასწაული მიუძღვნა. ამდენ დღესასწაულებიდან ზოგი მის მიწიერ ცხოვრებასთან დაკავშირებული, სხვა იმ ნივთებისადმი პატივისმისაგებად მისგან რაც დაგვრჩა, დანარჩენი მისი გამოცხადების ან საყოველთაოდ აღიარებული ხატების მოსახსენებლად. მისი წმინდა ნივთების თაყვანისცემად დადება პატიოსნისა, სამოსლისა, ყოვლადწმინდისა, ღვთისმშობლისა და მეორე დადება პატიოსნისა, სარტყელისა, ყოვლადწმინდისა, ღვთისმშობელისა. საბერძნეთის ეკლესიას ღვთისმშობელმა შუამდგომლობის ნიშნად თავისი წმინდა სამოსელი და წმინდა სარტყელი მიჰმადლა. თავად თავისი ორი სამოსელი უანდერცა, ორ ქვრივს, რომლებიც მიძინებამდე ემსახურებოდნენ მას. მათ კი ანდერძად დაუტოვა, რომ ეს სიწმინდე დიდი ღვთის მოშიშებით დაეცვათ და მემკვიდრეობით გადასულიყო. ღვთისმშობლის პატივსანი სარტყელი, რომელიც ღვთისმშობლის სურვილით თომა მოციქულს გადაეცა, პალესტინიდან კონსტანტინოპოლში გადმოიტანეს ვლაქერნის ტაძარში. ეს გახლავთ 408-450 წლები. მე-9 საუკუნეში წმინდა სარტყლის და წმინდა სამოსლის დადების დღესთან დაკავშირებით საეკლესიო კანონი შეიქმნა. 1251 წელს სერბი თავადი ლაზარე წმინდა სარტყლის ერთ ნაწილს წირავს ათონის ბადოპეტის მონასტერს. მეორე ნაწილი ინახებოდა საქართველოში, ღვთისმშობლის ვლაქერნის ბედიის ტაძარში, რომელიც ბერძენმა იმპერატორმა რომანოსმა შესწირა მაშინ, როცა თავის ძმის წული ელენე მისაცოლად აფხაზთა და ქართველთა სახელგანთქმულ მეფეს ბაგრატს. საქართველოს აქტიური ურთიერთობა ჰქონდა ქრისტიანულ ქვეყნებთან, განსაკუთრებით იერუსალიმთან.
ქართველები უამრავ ტაძარს ფლობდნენ. წერილობით ისტორიული წყაროები, ხელნაწერები და ფოლიანტები მოგვითხრობენ ქართველ მეფეთა, მთავართა და სასულიერო პირთა საზოგადო მოღვაწეთა კავშირზე იერუსალიმთან. უდიდგანვე ქართველი ერი უდიდეს თაყვანს სცემდა წმინდანებს, მოგრძალებითა და სათუდად ინახავდა ქრისტიანულ სიწმინდეებს, რომელთა ფლობას ქრისტიანულ სამყაროში უდიდესი მნიშვნელობა ენიჭებოდა. 1204 წლიდან ჯვაროსნების შემდეგ უამრავი რელიქვია დაიფანდა, მაგრამ როგორც ხედავთ, ღვთისმშობლის წმინდა სარტყელი და წმინდა სამოსელი გადარჩა. ღვთისმშობლის წმინდა სამოსლის შესახებ ცნობები შეინახა უამრავმა ისტორიულმა წყარომ. 626 წლის ბიზანტიური წყარო, 669, 672 და 715 წლების ღვთისმშობლის სასწაულები, 866 წლის ბიზანტიური და რუსული წყაროები, 11 საუკუნის ბიზანტიური წყარო, 12 საუკუნის ანონიმური ლათინური წყარო. რასაკვირველია, მნიშვნელოვანია კონსტანტინოპოლში დაცული ისი წმინდეები და წმინდანაწილები, რომელთა არსებობა მოგვიანებით სამეგრელოში ჩანს. წყაროში ნათქვამია: დიდ სახლში მარიამ ღვთისმშობლის ტანსაცმელი საკურთხეველში არის ვერცხლის კივრი, რომელში დევს წმინდა ღვთისმშობლის სარტყელი, ზუსტად ამითითებული თავდაპირველი სამყოფელი. ჩვენი მოსაზრება: ლაქანის ღვთისმშობლის ხატი, წმინდა სამოსელი და წმინდა სარტყელი ერთად შესაძლებელია, ერთად იყო დასვენებული. მე-11 საუკუნის დასაწყისში სიწმინდეები ლაქანის ღვთისმშობლის ბედის ტაძარში დაუსვენებიათ, შემდეგ ლაქანის ღვთისმშობლის მარტვილის მონასტერში გადაუსვენებიათ. წმინდა სარტყელი მიმაგრებული იყო ლაქანის ხატზე და მასთან ერთად შესაძლებელია წმინდა სამოსელიც. სამეგრელოში დაცულ ქრისტიანულ სიწმინდეთა და წმინდა ნაწილების შესახებ მრავლადაა ცნობები უცხოელ ავტორთა თხზულებებში. ზახარიევის, ფეოდოტ ელჩინის, არქანჯელო ლამბერტის, ჯუზეპე ზამპის, ჯუზეპე ჯუდიჩე მილანელის, ანდრეა ბორომეოს, ალექსი იელევის, ტოლჩანოვის, დონ კრისტეფორე კასტელის, მიხელ თამარაშვილის, ტიმოთე გაბაშვილის, ცნობილ ფოტოგრაფ ერმაკოვს და სხვა. სიწმინდეები და მისი ნაწილები ხვდება სამეგრელოს იმ დროისათვის მნიშვნელოვან მონასტრებში: ღვთისმშობლის ლაქანის ბედიის ტაძარში, ღვთისმშობლის მოქვის, ღვთისმშობლის დრანდრის, წმინდა გიორგის ილორის, მაცხოვრის ფერიცვალების წალენჯიხის ტაძარში, ღვთისმშობლის ხობის ტაძარში, ოპიზის მონასტერში, შემოქმედის მონასტერში. ამის შესახებ ტიმოთე გაბაშვილის რუკა მოგვითხრობს. 1727 წლის რუკაზე მითითებულია შემოქმედის მონასტერი, როგორც სამოსელის სამყოფელი. გორდის დადიანების კარის ეკლესიაში, როგორც ისტორიულ წყაროებზე დაყნობით ირკვევა, ლაქანის ღვთისმშობლის ხატზე მიბმული იყო ღვთისმშობლის წმინდა სარტყელი და წმინდა სამოსელი. მამათა სწავლები და გადმოცემითაც დასტურდება სამივე სიწმინდის ერთად ყოფნა. ლევან პირველი დადიანის ეს წლები გახლავთ, 1531-1572 წლები, ღვთისმშობლის ლაქანის ხატი გადაასვენეს ზუგდიდის დადიანების სასახლეში. მე-14 საუკუნიდან იწყება კათოლიკო მისიონერების, რუსი მოგზაურების, სასულიერო პირების ინტენსიური სვლა. თითოეული მათგანი საკუთარი ქვეყნის ემისარი იყო, მაგრამ უამრავი უძვირფასესი მასალა დაგვიტოვეს საქართველოს ისტორიისა და ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის ისტორიის საკითხებისათვის. 1857 წლამდე ღვთისმშობლის ლაქანის ხატი სიწმინდეებთან ერთად ზუგდიდის დადიანების სასახლის კარის ეკლესიაში იყო დასვენებული. 1914 წელს დადიანების მოურავი სიწმინდეებს ქანძეულობასთან ერთად ინახავს სასახლის სამალავში. 1917 წელს სასახლის სამალავშია ისევ, 1919 წელს საქართველოს მთავრობის დავალებით, ექვთიმე თაყაიშვილის გადაწყვეტილებით, ღვთისმშობლის ლაქანის დიდი ხატი თავისი კიოტით და სხვა ნივთებით გადააქვს თბილისში. 1921 წელს კი ეროვნულ განძეულობასთან ერთად ღვთისმშობლის ლაქანის ხატიც საფრანგეთში გააქვთ. 1945 წლის 11 აპრილს ბრუნდება საქართველოში ისევ,
ექვთიმე თაყაიშვილის წერილში ზუგდიდის კარის ეკლესია და მისი სიძველენი ვკითხულობთ. ვლაქერნის ხატი წმინდა სარტყლით ინახებოდა ჯერ ვლაქერნის ღვთისმშობლის ბედის ტაძარში, შემდეგ ზუგდიდში დადიანების სასახლეში. ამ ხატს მოწიწებით იცავდნენ სამეგრელოს მთავრები და არავის არ უჩვენებდნენ კარეთში მოქცეულ წმინდა სარტყელს. სარტყელი არ უჩვენებია ცნობილი ფრანგი მეცნიერისათვის მარი ბროსესათვის. ხატი და სარტყელი მოვიხმობ ციტატას. ხატი და სარტყელი წინეთ ინახებოდა ამ ეკლესიაში განსაკუთრებულ სახატეში კანკელის წინ, მაგრამ ახლა მინგრელსკს გაუტანია ეკლესიიდან და ჩვენ ვერ ვნახეთ, ვინაიდან მინგრელსკი ამ დროს ზუგდიდში არ ბრძანდებოდა. ვკითხულობთ პროცეს მოგონებებში. ისტორიკოსები, მკვლევარები, მეცნიერები სამეგრელოში სიწმინდეებისა და წმინდა ნაწილების გადმოსვენების სამგზას აღწერენ. ეს არის მნიშვნელოვანი: კონსტანტინოპოლი, იერუსალიმი და აღმოსავლეთ საქართველო. სიწმინდეების გაფანტვის მიზეზები: ხატმებრძოლეობა, კონსტანტინოპოლის დაცემა, ბიზანტიის საიმპერატორო ტახტისა და საქართველოს სამეფო კარის წევრთა ხშირი ნათესაური კავშირი ურთიერთობები. სიწმინდეების რელიქვიების საჩუქრებისა და მზითვის სახით შემოსვლა. ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიაში უამრავმა სიწმინდემ მოეყარა თავი, რაც მიმდინარე პოლიტიკურმა და რელიგიურმა მოვლენებმა განსაზღვრა და საქართველო უდიდესი მსოფლიო მნიშვნელობის ქრისტიანული საგანძურის სავანედ იქცა. ეკლესია, მონასტრები კი იერუსალიმის მეტოქად. შესაძლოა ძნელი წარმოსადგენია წალენჯიხის მაცხოვრის გორაკზე აღმართულ მაცხოვრის ფერისცვალების ტაძრიდან, საიდანაც ულამაზესი ხედი იშლება კავკასიონის მარადიული თოვლის ულამაზესი ხედები. ოდესღაც ოდიშის, არა მხოლოდ ოდიშის, არამედ საქართველოს ბედიც წყდებოდა. აქ დადიანებს ჰქონდათ თავიანთი სასახლეები, დიდებულად შემონახულია სასახლის ნანგრევები. შემდეგ მოგვიანებით ლევან მეორე დადიანმა მაცხოვრის ტაძარი თავის საძვალედ გაიხადა და აქ არის დაკრძალული მისი შთამომავლები, თავად ლევან მეორე დადიანი, მისი მეუღლე, მისი შვილი. ეს ულამაზესი ტაძარი თავისი რთული არქიტექტურით, ბაზილიკა, დაშენებული გუმბათიანი გუმბათით, ძალიან რთულ პერიოდებს მოიცავს. ექვთიმე ღვთისკაცი ამბობს, რომ არაუგვიანეს 19 საუკუნისაო წალენჯიხის მაცხოვრის ტაძარი. შემდეგ ფრესკების მიხედვით ევგენიკოსის მხატვრის მიერ, ბიზანტიელი მხატვრის მიერ მოხატული ფრესკის მიხედვით მე-14 საუკუნეში შეიმკო ეს ულამაზესი ტაძარი და მოგვიანებით მიშენებული ეგვტერები. დღესაც იქიდან თავისი ულამაზესი ფერებით იმზირებიან ეს წმინდანები და უხვი მადლით გვაჯილდოვებენ. ჩვენ მიზნად დავისახეთ გამოქვეყნებულ ან კიდევ საქართველოს ხელნაწერთა ინსტიტუტის, საქართველოს საისტორიო არქივის, ქუთაისის სახელმწიფო მუზეუმის, ქუთაისის სახელმწიფო არქივის საცავებში დაცულ შესაბამის დოკუმენტებთან ერთად პირველ რიგში წარმოვაჩინოთ და სამეცნიერო მიმოქცევაში შევიტანოთ დადიანების სასახლეთა ისტორიულ არქიტექტურულ მუზეუმში დაცული უნიკალური მასალა, ხელნაწერები, ფოლიანტები, ხელნაწერი წიგნების კოლექციის მინაწერები, იერუსალიმის პატრიარქების, რომის კათოლიკური ეკლესიის მაღალი სასულიერო პირების, რომის პაპის და სხვა წერილები, უამრავი სხვა უნიკალური მასალა, რომელიც ფიქრობთ საინტერესო იქნება როგორც მკვლევართათვის, ისე საზოგადოებისათვის, რადგან ოდიშის სამეგრელო სამთავროს საეკლესიო მართველობის ისტორიაში ეს პერიოდი იყო განსხვავებული
და წარმოაჩენს ოდიშის სამეგრელო საეკლესიო მართველობის ცხოვრების ნათელ სურათს. შესაძლებელია დღეს არსებული სურათი ნაწილობრივ შეიცვალოს წყაროების ურთიერთშეჯერების მეთოდით. ჩვენი ცდა ნაკლისაგან არ არის დასხვეული. რასაკვირველია, შემდგომი კვლევაძიება ნათელს მოფენს სამეგრელო საეკლესიო მართველობასთან დაკავშირებულ ბევრ სადაო საკითხს. სიწმინდის ფლობა არ ნიშნავს რომელიმე ტაძარში ან მონასტერში მის დავანებას. პირიქით, ეს უდიდესი პასუხისმგებლობაა. ჩვენ უნდა მადლობდეთ უფალს, რომ ქართველები უხვა დაგვაჯილდოვა ამ უდიდესი ქრისტიანული სიწმინდეებით.